ნატოს კვირეულის ფარგლებში სამეცნიერო ინტელექტუალურ კლუბთაობათა დიალოგის ოფისში ნატოს სამიტის მოდელირება მოეწყო, რომელშიც სკოლის მოსავლეები და სტუდენტები მონაწილეობდნენ. მათ წევრი ქვეყნების მეთაურები განასახიერეს და შესაბამისად დადგენილებაც მიიღეს. 30 ადამიანით დაკომპლექტებული სამიტი ორი დღე გაგრძელდება და დასასრულს მონაწილეების სერტიფიკატს მიიღებენ. ნატოს სამიტი წელიწადში ერთხელ იმართება, სადაც წევრი სახელმწიფოების მეთაურები მნიშვნელოვანი გამოწვევების შესახებ საერთო ხედვის დოკუმენტს და დეკლარაციას იღებენ. Კვირეული გუშინ გაიხსნა და შესაბამისად ეს მოიცავს არა მარტო თბილისს, ეს მოიცავს მთლიანად საქართველოს. დღეს პირველი ღონისძიება კვირეულის ფარგლებში ტარდება ქუთაისში. ეს არის ნატო სამიტის მოდელირება, რომელიც საინფორმაციო ცენტრი ნატოსა და ევროკავშირის შესახებ და თაობათა დიალოგის თანამშრომლობით ხორციელდება. სამიტის მიზანი არის, რომ ზოგადად მონაწილეებს გავაცნოთ, თუ რა ფუნქცია აქვს ზოგადად ნატოს და როგორ ხდება გადაწყვეტილებების მიღება და როგორ მუშაობს სამიტი. ნატოს კვირეულის ფარგლებში შემოგთავაზეს, რომ აღნიშნეს ეს ღონისძიება ერთად და გამოკეთებინა თვითონ საინფორმაციო ცენტრმა ნატოსა და ევროკავშირის შესახებ, რასაც ჩვენ დავთანხმდით, ჩვენ სიამოვნებით ვიღებთ თამაში მონაწილეობას და მათ უნდა აღნიშნოთ ამ დღეს. ეს დღე აღნიშნება კი ნატოს სამიტის მოდელირებით. ჩვენ უშუალოდ გამოაცხადეთ მიღება, ვისაც სურვილი ჰქონდა მიიღო მონაწილეობა ნატოს სამიტში, მათ შორის ჩაერთო ორგანიზაციის წევრები და მოხალისეები.